ბუმ. მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ახართ? მეც კარგად ვარ. ხო და დღეს უნდა გადავიღოთ ოსი რა. დოსი უნდა გავიღოთ. მე მომტკიცე რა, კაი თამაშია რა, და გავიგე. ესეთი მე რაღაც ახალი ვერსიონი გამოვიდა რა, ვიცი, მოდი. ჩაოს მოდი და. აი გაჩვენებს რომ ანუ აქ ცხოვრები ვისენია მაპები და აქ არის აი რა ვიცი ჩაოს მოდია და რა უჩვენე მაპი მაქვს ძალიან ბევრჯერ დახურული. ხო და ჩაოს მოდი არ ვიცი რა ვიცი. ხო და ვიფიქრე რომ მეთამაშე. სანამ ვითამაშებით, გამომიწერეთ, რას ელოდებით? რა თქმა უნდა, გამომიწერეთ. ჰოტელს ვითამაშებ, რა ვიცი. მაგრამ მაინტერესებს ჩაოს მოდი, რა ვიცი. რა ერთხელ დორსზე განახლება იყო ჰარდ მოდი რა, ძალიან რთული იყო, აი ძალიან რა. რომ აი ყოველივე კარში გეჩითებოდა აი ეს. ანუ ეს დორსი მე ვიცი რა. კაი თამაშია ძალიან. სულ აი ეს იჩითებოდა, აი ეს იმე ტვინი მიდიოდა რა. და დაძლევს ერთხელ დავხურე და მაგის სტიკერიც ავიღე რა, იმედია ვიდეოში ნახეთ რა, რომ ჩემ თავის მაღლა ჯეფსი კილერი ეწერა, ანუ ეგ ნიშნავს რომ ჰარდ მოდი დავხურე რა. და პირველი კარი, აბა წავიდა. 100-მდე უნდა ავიდეთ, რა ვიცი. ბევრჯერ მაქვს დახურული ეს დორსი იმენა. მოკლედ, ეხლა ჩვენ გვინდა 500 ფული რომ მოვაგროვოთ. ნუ პრინციპში 800 გვინდა, მაგრამ რა ვიცი. აქ რამდენია 3. კარი ხო არა შეცვლილია რა. გვინდა 800, იმიტომ რომ იმაში 50 კარს რო გავართ, იქ მერე არის კრუფიფიქსი. კრუფიფიქსი მჭირდება რა, რაც შეიძლება ძალიან. მაგრამ სანამ მე კრუფიფიქსამდე მივიდოდი, ხოლმე ვჩითავდი აქ იმეებს. ჯვარს კრუფიფიქს რა, ეს რა ოთახია? ხო რა, კრუფიფიქს ვჩითავდი რა, ანუ რომელიღაც ოთახებში. და იმენა გარეკილი ვიყავი ჩემი რა. კრუფიფიქსიო, გამოსტედი ჩემი კაი. არ და იცი რა რთულია რო გაჩითოთ, აი რა ვიცი. ძალიან რთულია. მე გავჩითე რავი ორჯერ რა. ადრეც განიჩითია, მაგრამ აი ახლა ორჯერ დღეს ორჯერ გავჩითე უკვე. ხო და მოკლედ, თუ ვერ გავჩითე, ანუ რავი 500 ფული მაინც მჭირდება, აი ესეთ ადგილებში. აი ხოლმე მაღლა არის ესე ჯვარი. და რავი რა, შეგიძლია აიღო და რა ვიცი. მონსტრები რო წამოვლენ, რაში, ანუ ესე მონსტრებს ქვია სახელები რა და გეტყვით. რაში, ემბოუში, სკრიჩი, თიმოთი, ხო. ეს რო გაგეჩითებათ, ესე არ უნდა შეხედოთ. ობა ციმციმდა. რაში რომ მოვაკარდა შევდივართ. აა, შენ გეგონა მონკლავდი? ო, კაცა ისია ჩემი. ჰარდ მოდი რა. მაგრამ ეს ხო პრინც ჩაოს მოდია, შეიძლება კიდე სულ აი ისები იყოს. რა დევს წამალ დამჭდები. მე რაში მინდა, რავი, ჩვენ კლასეს ძალიან უჭირს სიგზე გავლა, რავი, ხოლმე და. ჩვენ კლასეს სჭირდება ესე ლუკაკუია რა და მაგრა უნდა რავი ეს სჭირდება იმენა. სკრიჩია? არა. ხო რა, ანუ უჭირს, რა ცოტა უჭედავს რა და ეს წამალი სჭირდება რა. მე არ მიჭედავს და რავი, ჩემთვის ძალიან ადვილია, ბევრჯერ მაქვს დახურე ეგ არის. სხვა ეჩვია. ო. აი ის გასაღები გვინდა მეგობრებო, ჩონჩხისფერი რო არის რა. რა კარი გაიღო ძმა? 16 არა. 17-ია სწორი. აი აქაც გავჩითე ჯვარი გეფიცებით მეგობრებო. დედას გეფიცებით. ერთი მაღლიერა მეგობრებო ჩამოდიოდი. აი გავჩითე ჯვარი, აი იქ. ანუ მაგაც იჩითება რა. 17-18 მოჩ აბა დავოთორო რომ მაღლა რამე არის. ფული მჭირდება რა. თუ რა ვიცი იმ გასაღებისთვის ვერ მოვაგროვე, მაშინ კრუციფიქსი მჭირდება მაინც. კრუციფიქსი საჭიროა. ტელეფონი ჩემი. ხუთზე მაქვს, ვაი დამერხა ძალიან. კაი, მაგამდე. აბა მაგამდე მეგობრებო. ოპა, კარგა ფული გავაზრე. მაგამდე გამომიწერეთ რა, გთხოვთ. აქ ნახე. ბუმ. ჩარეცხე ტუალეტი რა. რა გიჭირს? იმე გემუქრება, არა. ვაი, მე ზიზღება რა იმენა უჯრებს რო გახსნე, შემთხვევით ლოგინებში რო შედიხარ, ძალით რა. ძალით რო შედის ლოგინებში. კაი, ეხა აქ უნდა შევიდეთ. კაი. ეს არის, რა ვიცი, სიკისად. ეს არის სიკის, ოპა, ფული. კარგა ფული გავაძრე. ვაიმე ჩემი ტელეფონი გამიცხელდა რა ოპა 5. ოპა ფული ფული. სო უკვე კრუციფიქსს ვიყიდი რა. ეგ უკვე ვიცი. უკვე 400-ზე ავალ მალე. მოდის და სო ეგ არის 400-ც ვარ. 400-ს გადავცდი. ორჯერ რატოღაც ემცემდა? ორჯერ რატოღაც ემცემდა? ანუ ეგ რას ნიშნავს? აი აქ ცოტა ფული. ეგ არის სო კრუციფიქსი შეგვიძლია მეგობრებო. ადრე ერთი აღარ მახსოვს მე მგონი რა და მე მგონი 250. და ეხლა მაგარი გააძვირეს 500-ია, მაგრამ მე უკვე ძალიან მარტივად ჩავლობ 500-ს. აქ ლაბირინთებია. გაჯერ აქ წავალ. ოპა, ლუდი. მეგობრებო, ეს იცი რა არის? HP რო დაგაკლდება, რავი ამას დალევთ და ეგ არის რა, მე ხო იცით უკვე. HP მოგემატებათ. კაი, აქ ეხლა გვინდა ჩვენ ხილი. აი, ვიპო. ჩამოწიოთ, რომ ის კარი გაიღოს. მე დორსის მასტერი ვარ მეგობრებო. რამდენჯერ მაქვს თქვენ დორსი დახურული, აზე არ ხართ? ჩემი კაი. ისე რო გითხრათ, კრუციფიქსზე მაქვს სკინი ნაყიდი, მაგრამ მერე იქვე იყო ბანჰამერის სკინი რა და ეგ ღირდა 1500 რა და მერე მე ვიფიქრე მიყიდა რა და მაინც და უახ! აწუნჩინდა ეხლა რა ვქნა? არ მოკვდები? მეგონი არა. კაი. პანიკაში არის. ო, მეგობრებო. ეს ხო იცით რის ნიშანიც არის? ოჰო. რასაც იცი? აი, ვაბრახე რა. ოჰო, მეგობრებო, ხო იცით უკვე? აბა ეხა სანამ დავიწყებდით აი ამ სიკის გავლას, ვაიმე გამიცხელდა ხელი ტელეფონის გამო. ხო, ანუ სანამ დავიწყებთ სიკს, გამომიწერეთ. რა თქმა უნდა, ხო იცით, გამომიწერეთ. ამიტომ გამომიწერეთ. თუმცა აქ მაგამდე ცოტა უჯრებს რავი რამეს გავითო. მაინც არაფერი. კაი. ოპა, სიკი. ეს არის სიკი, მეგობრებო, წყლარწი სიკი. ესე წყლარც გააჩეს და ამოდის ესე. ეს რა გავიღადავე, წყლარწი სიკი კი არა, უბრალოდ სიკი არის რა. უბრალოდ იმიტომ, წყლარწი რო რა წყლარწიდან ამოდის და აი მეგობრებო, ჩემ კლასს ხო უჭეროს, მე არ მიჭეროს. ხედავთ? ვაუ! იქ არის მოდის. მოდი აბა. დაიკეტე. ჯიჯი. აი ძმა, ესა უნდა თამაში რა. ეს ხა მე რამდენი კარია? 36. 24 კარიც და ოპა, აქ ჩესტი. ფული მინდა. მე მგონი 800-იც ავალ მეგობრებო. 800 ავალ მე. ერთუ ვაფშე კარგა ფული გავაცრე, ავალ. თუ ვაფშე არ გაიჩნდა ფული, რავი, რას ავალ ძმა. დავრჩები აი ეგ. აა, ეგრევე გავაცრე ჯვარი. ჯვარი კი არა, გასაღები ჩემი უკვე ამერია. ჯვარს ჩემი რა უნდა უჯრაში. მაგრამ შემიძლია ქრუფიფიქსი და ფანარი ვიყიდო. ფანარი დამჭირდება რა სიბნელეში რავი. არა, ოპა, კიდე 100 მაკლია და მომივა ის. ო, ეხა ქრუფიფიქსს რო არ ყიდი ეს, აი. ვაი, ფულს კი არა, ჩემი კაი, რა ვიცი. კურკს დაუტოვებ. კაი, გადავხ მეგობრებო. რა შემჩნევთ? კაი, ეხა რავი, ჯერჯობია გავლუთოთ და მერე გავაღებ. კაი, მაქამდე მე გავლუთავ. და მერე დაგიბრუნდებით და რავი, გავაღებ იმ კარს, რავი, რო ესე არ მოგბეზრდით, რავი, ესე კარებს რო ვაღებ. ჯობია დამაცადოთ. კაი, დაგიბრუნდით რა მეგობრებო და რამე უცნაურს თუ ხედავთ აბა ჩემ ეკრანზე. 5 წამი გაქვთ. 1 2 3 4 5. იმედია გაარტყით. მოდის. მოდის. ჯო აქ შემიძლია დავამალო ისე. რა არ მინდა. დაიმალე. დაიმალე. გადავში ვაიმე. ვაიმე რა გადავრჩი. ესე თუ გადარჩებოდა ვინმე ძმა. 39, 39 ხო? ეს მე რამდენია? არა ეს არ არის. არც ეს არ არის, ანუ ეს არის. 40 ხო. კიდე მოდის ძმა, რა იყო? ანუ ერთი კარი გავიგერ და მოდის. კაი, გავიდეთ. მე ფული აღარ მჭირდება უკვე. ო, გული გამიხეთე ბიჭო, ო, ჩემი. ეს 53 მაინც ძმა! ანუ მეგობრებო. ვაიმე, გამოსტარდები ჩემი კაი. შუქი არ ამციმციმებულა. ანუ არა, მე არ მახსოვს რომ არ აციმციმდა ძმა. ძმა, ანუ არ მოველოდი ძმა. რაში თუ წამოვიდო და არ მოველოდი მართლა. გაფიცებთ. რა ვიცი ძმა, ესეთი რამე არის, რა ვიცი, წარმოუდგენელი იმენა. თქვენ ამის გამო რა უნდა ქნა? აუ რა, დამაცეთ რა. კაი, მოკლედ მოვედი რა მეგობრებო, რა ტელეფონი ის ქონა და სადაინა, თორე 60 წამში პიზდეც ექნებო. დაერხებო, პიზდეც არ შემჩნდება, დაერხებო. და ისა, ნახეთ მეგობრებო, რა ვიცი. ნუ შემიჭამა სკრიჩმა უკვე რა. ხო, დღეს არის 6 თებერვალი რა. ზუსტად 1000! რა ზიძახი? ხო და მოკლედ დღეს არის მეგობრებო Happy birthday ჩემი დაბადების დღე რა. ჩემი განადამას ის რამე უთხრა ხალხ ჩემი. Happy birthday-ია ჩემი რა. დაბადების დღე ჩემი 6 თებერვალს რა, 6 თებერვალს მაქვს დაბადების დღე. ხო და მინდა რომ გამახაროთ. ხო და რას იზამთ აბა? ხო იცით უკვე. უნდა გამომიწეროთ. და ლაიქოთ. ხო გამომიწეროთ. რა? ძმა, მაშინ რატოაც სიმციმდა? ჯოხა რავი, რაში უკვე ძალიან ხშირად მოდის. რავი, hard mode-ში აი ისი უკვე ძალიან ხშირად ჩნებოდა და ეხლა რავი, chaos mode-ში რაში? რავი, სხვა მოდებში რა იქნება ჩემი? გამოშტერდები. აციმციმდა? და ესეც დადგა მეგობრებო, ამის დროც დადგა. ფიგურესთანაც მივედით. ფიგურეთ ხო იცი ხა არ გამაგიჯოთ ეხა. ფიგურე ძმა, რავი, დორშე ყველაზე მაგარი ვინმეა. მე ფიგურე მიყვარს, რავი, პერსონაჟიდან. ძლიერი როა მაგიტო. და ბოსი არ იმენა რა დორსის პროსტო. სიკს ერევა, რავი, ფიგურე სიკს მოერევა, რავი, ადვილად. თუ დაიჭრა ხელში, ბუმ, შეჭამს რა. კაი. რავი, შევიდეთ. ეხა უყურეთ. ნახე. მე დამერხა ძმა. მარტო რა ვქნა. აი მე 1 საათი არ ამიხია, უკან ვერ დაბრუნდები, აუ ვერა. საათი ვერ ავიღე. მე საათის გარშე ჩემო უტყულებდა. მოდის? აქ არ მოხვიდი ძმა. აქ არ მოხვიდი ძმა. მოკლედ ჩვენ გვინდა 8 წიგნი. მაგრამ 8 წიგნს რო ვერ ვჩითო, 7 წიგნი ვწერ კოდს. ბოლოში ვარტყამ რიცხვებს. წიგნები არ ვიპოვე აი ეგრე როგორც ხო. 7-ია. ისმის. ეგ არ იქ არ. ვაიმე. არა, აქ არ მოხვიდი. აქ მოდის მაინც და მაინც. ტელეფონის ხელი მაქვს და არ შემიძლია თამაში. ამეწვა ხელი ბიჭო რა, ამაზე ხორცს მაინც შეწვავს კაცი. მოდი. 3 გვაქვს, ეხა გვაკლია 5. აუ და კიდე მერე იქით ფურცელი უნდა აიღო, აუ ჩემი რა გველოდი. მაგრამ წამალი მაქვს პრინციპში, ფიგურე შემიძლია ადვილად გავიქცე. ეგ კაი, ეგ კაი. კაი ზრდია. ნახე რა, აი რატო ჩერდება, წავიდეს იქით. აა სუნის ჩემს ჩემი თუ რა? მაგრამ დებილები დადის რა იმენა. ქალები არ აქვს, მაგრამ ყურები აქვს, რანაირი ყურია. წიგნი სად არის მე? უი, ისე რა უნდა მეთქვა მეგობრებო, ისა. 18 თებერვალს, ხო რა, 18 თებერვალს გამოდის Poppy Playtime 5. ხო და ხო, ვიფიქრე, გადამიღო. გადავიღე, რა, მინდა ძალიან. Poppy Playtime 1 ვერ განმოწერე, მაგრამ მაგის დახურავს რა უნდა და დავხურავდი მაინც მე. 2 დავხურე, 3 დავხურე, 4-ში ბაგები იყო, მაგრამ მაინც დავხურავდი. კაი, ჩავთვალოთ დახურული მაქვს 4-ს. მეხუთეს, რა ვიცი, აბა რას უზანთ ერთი მეხუთე. იქ პროტოტიპი არის თან და რა იძახის რა, ანუ პროტოტიპი ეუბნება იმას, რა ქვია, იმ თოჯინას. ჩვენ რო შველიც რა თოჯინა რო ვიხეთ, მახინჯი თოჯინა. 6, აგი? ხო, 6 შველის რა, მოკლედ რა ვიცი, რაღაც გეგმებში მოშველა, არ ვიცი ზუსტად რა და პროტოტიპი მაგას ეუბნება, წამოდი სახლში, ხომ რა ვიცი და. უბრალოდ რავი რა ხდება, არ ვიცი ძმა მაგათ ოჯახში. ვა, აი. ეს აი რა არ მიშვებს მე. აი მოდი სახეთ რა. აუ ხედია მეწყო ჩემი კაი. რა? აქეთ მოდის? არა. არა. ო. არა. ო, წადი რა ბიჭო, მაღლა ადი, რატო ისაჭამ რა, წიგნი ამაღებინე რა. ამა დაგანებთ რა. როგორც იქნა. მოდის. არა. ვაიმე. ჩემი გამოშტერდი ვაიმე. გული ცუდად ქონდა. აი კიდე აი არ წამოხვიდი ახლა რა. რატომ მოდის აი? ნუ მოდი ხარ რა. ხე რა. რა შეიძლება ესე თამაში რა ფიგური რა. გამალობონა თუ გინდა წადი აღწადი მაგრამ. მაღლა ვარ. აი გადავხე. აი წიგნი. აი ფიგურე კაც არ არის ისო ერთი წიგნი მაინც არის. მოკლედ აქ გვინდა ეხა ჩვენ ფურცელი. რამდენი ხო მოიცა კამერა. მე დავუცვლი და აი ეს გვინდა ჩვენ. აი ეს მიმოდით. აი ბიჭი წადი მოდი ბიჭი. მიდი წადი. იქა ვარ იქ ვარ. კაი ემალო. და ბანჯი დავდრო. მოკლედ მოიცა დაუცვი მეგობრებო მოიცა ესო. 1 2 3 1 2 3 4 5 6 აუ ერთი მაკლია. მეგობრებო ერთი მაკლია რა ვქნა. გავიფიგურე მე. აი მოკლედ ვარსკვლავი გვაქვს. ეს ფიგური გვაქვს, კი გვაქვს. ესაც გვაქვს. მაგრამ ის არა გვაქვს და გვალიც არა გვაქვს. ვაიმე. დავჭით. საშინელი მუცუკია რა არის შენ. მაგრამ მინდა ვაკიდო რა იმენი. წავიდეს რა იქ რატომ მოდის აი აქ? ფიგურე მე სიზღები რა. სიძლიერშიც აღარ მევასები შენ ნაგავო ფიგურე. აი მინა იდიოტი რა. დამანებე რა თავი დორსო იმენა რა მართლა. მე ჩაოსო მოდის გადამღები ახარა ვარ დამანებე ჩემი. ტვინი ჭამა რა მოკლედ აი მინდა დავასრულო ეს ვიდეო რა იმენა. მაგრამ ნერვი მეშლება რა. აი მეგობრებო აი იქ არის ჯეფრი კილერი რა ხო ხედავთ რა ნუ ეგ არის hard mode-ის ისა რა. არც დრო იყო გამოსული, მე ხო დავხურე რა და იმიტომ რა ვიცი რა, მომცა სტიკერი რა ვიცი რა და თulis მოვაგრო 1000 რა, ჩემი კაი. მე ზიზღები ფიგური. ფუი, შე რა გითხარი, აი ბოდიშ მეგობრებო. თქვენ არ გეუბნებით, იმ ფიგურეს ვეუბნები. ანუ აი ჩემი კაი, ხო არ ვიყავი, აი გვერდზე რო ჩამიარა, ხო არ ვიყავი ეს. ხო არ ვიყავი. ვერ დამინახა. ჩემი ხმაც ვერ გაიგო. მე მიდიო რა უკამობდა. აი ჩემი ხმა რა გაიგო? უნდა დაკუზულიყავი, დაკუზული ვიყავი, მაგრამ მომკვდი. ჩემი რა. კაროჩე იმენა, აი აქ დავასრულებ რა ვიდეოს იმენა რა. კაროჩე ფიგურე რა. რა აქ დავასრულებ რა ვიდეოს და რა ვიცი რა გამომიწერეთ რა იმ ტანჯვის გამო რა იმენა ფიგურე რა. რატო აი ამ დროს? ჩემი რა და ეხა გავიდოდი მე მგონი იმ კარცაც რა და ჯვარსაც ავიღებდი რა და ეგ გასაღებად ფანარსაც რა უი. მოკლედ აქ დავასრულებ რა ვიდეოს რა. და რა იმედია რა ვიცი, ხალ ისეთ მე კი მაგარი ტვინი წამეღო. იმიტომ რომ იცით რაზეც. და რა ვიცი რა, აბა რა ვი, კარგად იყავი ჩემი რა. კარგად რა. იმედია გამომიწერთ და დაალაიქებთ. თხოვთ. გამომიწერეთ. კარგად.